ჩვენი სტუდიის სტუმრები რამდენიმე წამში იქნებიან ვანო მაჭარავარიანი, გიორგი რუხაძე და ნოდარ ხარშილაძე, მაგრამ მანამდე დავიწყოთ იმ თემით, რომელიც პირველში გახდება განსახილველი საგანი ჩვენ სტუდიაში, სანამ ყარაბაღის კონფლიქტამდე მივართ. ეს არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი, წინასაარჩევნოდ მისი ოფიციალური ვიზიტი ბრიუსელში. მისი გაპრემიერების, ანუ გახარიეს გაპრემიერების შემდეგ ეს არის ფაქტობრივად პირველი სტუმრობა ევროკავშირის დედაქალაქში. Მაღალი დონის შეხვედრებზე ნატოს გენერალურ მდივანთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან, ევროკომისიის უმაღლეს კომისართან საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში და ევროპარლამენტის პრეზიდენტთან გზავნილები იყო იდენტური. ჩვენ ეს გზავნილები მოვისმენთ და კიდევ ერთხელ გვექნება შესაძლებლობა ჩვენი ბრიუსელის კორესპონდენტების მეშვეობით მოვისმინოთ ევროკავშირი ელის, რომ საქართველოს ხელისუფლება უზრუნველყოფს ყველა პოლიტიკური სუბიექტისთვის თანაბარ და ინკლუზიურ საარჩევნო გარემოს და ჩარატარებს მაღალი საერთაშორისო სტანდარტის შესაბამის თავისუფალ და სამართლიან საპარლამენტო არჩევნებს. ეს არის, ვთქვათ, ცენტრალური გენერალური გზავნილი, რაც არამარტო გახარია და ივანიშვილმა, არამედ ყველა ჩვენგანმა მივიღეთ ბრიუსელიდან. ახლა მე მგონი ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, გარდა იმისა, რომ სტუმრებს უკვე შემიძლია მივესალმო, რომლებიც ჩვენი სტუდიაში არიან, ბატონებო, საღამოშვიდობის და ერთად მინდა მოусმინოთ ჩვენს კორესპონდენტს თამარ ნუცუბიძეს, რომელიც ბრიუსელში აკვირდებოდა და თვალსადევნებდა პრემიერის ვიზიტს. საღამოშვიდობის თამარ, ვიცი რომ ძალიან შეზღუდული იყო ჟურნალისტების წვდომა COVID პანდემიის გამო ყველა შეხვედრაზე, მაგრამ რა არის შენი დაკვირვების ძირითადი ფოკუსები? რა არის ის, რაც ჩვენც უნდა ვიცოდეთ საქართველოში? მოგესალმებით გიორგი, რა თქმა უნდა, ძალიან პოზიტიურია და ამის არ აღნიშნო, არ შეიძლება, როცა შენი ქვეყნის ხელისუფლება ჩამოდის ევროკავშირის დედაქალაქში და სწორედ ამ რთულ ვითარებაში პანდემიის დროს კიდევ ერთხელ არის საშუალება იმის, რომ გაჟღერებული იყოს თუნდაც ნატო შტაბინაში, თუნდაც ევროსტრუქტურებში, რომ ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანი სწორედ არის ევროპული ოჯახი და რომ ჩვენს მოქალაქეებს რაც შეიძლება მალე გვინდა რომ გავწევრიანდეთ სწორედ ამ ოჯახში. ეს ერთის მხრივ, მაგრამ აი მეორე კუთხით ვთქვათ, რომ შევხედოთ ამ ვიზიტს. ჩვენ არაერთხელ გვსმენია გიორგი გახარიას პრემიერობის პერიოდში, რომ სწორედ ამ სტატუსში გიორგი გახარია ბრიუსელში არასდროს არ ყოფილა. და თუ კი შევხედავთ ვთქვათ იმ დროს, როცა ემთხვევა ეს ვიზიტი ევროკავშირის დედაქალაქში, კონკრეტულად კი ეს არის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე და ემთხვევა წინა საარჩევნო პერიოდს და ასევე ალბათ გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ საქართველოს საზღვრები ჩაკეტილია და იმ შემთხვევაში თუ კი მაგალითად ოპოზიციის ლიდერებსაც მოუნდებოდათ ჩამოსვლა ბრიუსელში და მათი გზავნილების გაჟღერება, ფიზიკურად ეს არის შეუძლებელი. ამიტომაც აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, საინტერესო იქნება, გამოიყენებს თუ არა მართველი გუნდი აი ამ ვიზიტს თავის წინა საარჩევნო კამპანიაში. თუნდაც აი მე გამიჩნდა შეკითხვა და არა მხოლოდ მე, ვიხილავთ თუ არა ამ შეხვედრების კადრებს წინა საარჩევნო კლიპებში მართველი გუნდის. ეს რა თქმა უნდა იქნება საინტერესოს და ბევრი რაღაცის ინდიკატორი. მეორე მხრივ, როგორც შენ აღნიშნებ, პანდემიის გამო ბრიუსელში უსაფრთხოების ზომები არის ძალიან გამკაცრებული, მხოლოდ ნატო შტაბინა იყო გამონაკლისი და აი აქ პარლამენტში, სადაც ჩვენ უბრალოდ აკრედიტებულ ჟურნალისტებს შეგვიძლია მუშაობა და ამიტომაც ფორმულა მოხდა აქ და ამ შეხვედრაზე, რომელიც გამართა გახარიამ, შეგვეძლო რომ მოვსულიყავით და რა თქმა უნდა არისო არც ბრიფინგები, არც ოფიციალური განცხადებები მხარეების ნატოს გარდა, არც შეკითხების დასმის საშუალება არ ქონდა და ჩვენ გვიწევდა უბრალოდ ჩვენ თვითონ ესე რაღაცნაირად მივხვედრილიყავით რა გზავნილები და მთავარი თემები ქონდათ თუნდაც ევროკავშირის მხრიდან და საქართველოდან ჩამოსულ ხელისუფლებას ჩვენი ევროპული პარტნიორების მიმართ. ის რომ არჩევნები იყო უმთავრესი თემა, ამაზე ალბათ არც არის ლაპარაკი და ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ არ დარჩენილა არც ერთი ევროსტრუქტურა, მათ შორის ნატო, რომ განცხადება ამ თემაზე არ გაეკეთებინათ და ეს დადასტურდა თუნდაც იენს სტოლტენბერგის განცხადებიდან, რომ ალიანსიც ელოდება დიდი მოლოდინები აქვს ამ არჩევნებზე და რომ ეს არჩევნები აუცილებლად უნდა იყოს სამართლიანი და გამჭვირვალე. დღესაც ევროპარლამენტში გიორგი გახარია შეხვდა საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეს და
განცხადებები სწორედ ამ შეხვედრის მერე გაკეთდა და კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რომ ეს არჩევნები იქნება საკვანძო. ახლა ჩვენ შეგვიძლია ეს განცხადებები მოვისმინოთ. They took March. 8 მარტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში და ახლა ქვეყანა შედის მისი ახალგაზრდა დემოკრატიის გადამწყვეტ ფაზაში. ახლა ყველა საქართველოს აკვირდება. 31 ოქტომბერს ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს თავისი მომავალი. ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე კონკურენცია. ჩვენ კარგი მომავალი გსურს თქვენი ქვეყნისთვის და მხარს უჭერთ თქვენს ტრანსატლანტიკურ და ევროპულ მისწრაფებებს. თამასა საქართველოს აქვს უმაღლეს დონეზე აწეული, აქედან გამომდინარე მოლოდინიც არის და ეს ასეც იქნება. ჩვენ კიდევ ერთხელ დაუდასტურეთ, რომ ეს არჩევნები იქნება უპრეცედენტოდ დემოკრატიული, გამჭვირვალე და შესაბამისი საერთაშორისო და დემოკრატიული სტანდარტების. ეს რა თქმა უნდა გულისხმობს ასევე, რომ ხელისუფლება ყველანაირ პირობებს შექმნის. ის ვინც გადაცდომა ჩაიდინა თუ იყო ძალადობის ფაქტები თუნდაც ჟურნალისტებზე ან სხვადასხვა პოლიტიკოსების მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვინც არიან ჩართული არჩევნებს, ბუნებრივია ხელისუფლებას ამაზე ექნება ძალიან სერიოზული რეაგირება. თამარ, სანამ დაგემშტოებით, მინდა ერთი ბოლო კითხვა დაგისვა და შენი სათქმელით ჩაეტევა ამაში, დარწმუნებული ვარ. პანდემიის პირობებში, როდესაც დამკვირვებლების დიდი რაოდენობა ვერ ჩამოდის და ზოგადად ევროპული ინსტიტუტებიც უფრო მეტად დისტანციურ მუშაობაზე არიან გადასულები, რამდენად სერიოზული იქნება ყურადღება საქართველოს მიმართ, საქართველოს არჩევნების მიმართ ბრიუსელიდან? როგორია შენი შეგრძნება იმ ადამიანისა, რომელიც მიუხედავად ამ პანდემიისა მაინც ევროკავშირის შენობების კულუარებში ტრიალებ? ნიღბით, მაგრამ მაინც. გიორგი ალბათ ჩემ შეფასებაზე უფრო მეტად მეტყველებს ის, რომ სწორედ დღეს ფორმულასთან საუბრისას დავით მაკალისტერმა თქვა აი ზუსტად ეს ფრაზა, რომ ჩვენ თვალი გვიჭირავს არა მხოლოდ ამერიკის არჩევნებზე, არამედ საქართველოს არჩევნებზე. მე მგონი ეს არის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ეს რომ ტელემაყურებელს შევახსენოთ, იმ კომიტეტის, რომელიც განსაზღვრელი არის ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ესე ვთქვათ გატარების კუთხით. დიდი მადლობა თამარ, მადლობა, საინტერესო იყო ყველანი ველოდებით სიახლეებს ბრიუსელიდან, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნით ჩვენი მცდელობა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საქართველოს არჩევნებისთვისაც და დემოკრატიული განვითარებისთვისაც ჩვენი დასავლელი პარტნიორების ძალისხმევა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. თამარ ნუცუბიძე ბრიუსელიდან ფორმულას ბრიუსელის ბიუროს ხელმძღვანელი გვერდებოდა და პირველი კითხვა ვანო, თქვენთან როგორც ყოფილ ელჩთან ამავე დროს და ადამიანთან, რომელიმაც იცის ამ ინსტიტუტების მუშაობის სპეციფიკა, მოდი თქვათ, რატო ახლა გახარია, ახლა რატო ჩავიდა თქვენი აზრით და არის თუ არა ეს იმ ტიპის მთავრობა, რომელიც ანგარის უწევს სერიოზულად არა მხოლოდ დაუშვოთ ევროკავშირს, არამედ დასავლეთის ინსტიტუტებს? ნებისმიერი ესეთი ვიზიტი არჩევნების წინ, რაც უნდა გააფორმონ, მაინც არის პოლიტიკური ხასიათის და რა თქმა უნდა ამას გამოიყენებენ თავის პოლიტიკურ კამპანიაში, რომ დაარწმუნონ თავისი ამომრჩეველი, რომელიც გარკვეულად ეჭვის თვალით უყურებს, რამდენად პროდასავლურია ქართული ოცნება იმ შემადგენლობით და იმ ნაბიჯებით, რომელიც არ გადადგა ქართულმა ოცნებამ, რომ გახარია არის ის ადამიანი, რომელსაც ბრიუსელში ელიან, ესაუბრებიან და მან პირდაპირ ჩაიტანა ეს გზავნილი და რა თქმა უნდა ამას პოლიტიკური დატვირთვაა ქართული ოცნებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტშიც და ნატოშიც მას ძალიან კონკრეტული გზავნილებით დახვდნენ, რომ მოლოდინი არის სწორედ ღია გამჭვირვალე არჩევნების, რამდენად ეს არჩევნები იქნება სამართლიანი, რამდენად ჩაჯდება იმ ნორმებში, რომელიც არის ევროპული ნორმები, ამას უბრალოდ გვაჩვენებს ოქტომბრის არჩევნები. მაგრამ რა თქმა უნდა ეს ხრიკი, რომ აი ჩვენ ბრიუსელში ჩავდივართ, ლაპარაკობთ და უპირატესობას იღებს, ნებისმიერ ელჩს აქვს ეს დავალება, რომ აი ესეთი ვიზიტი მოაწყოს სწორედ არჩევნების წინ და დარწმუნებული ვარ, გახარეს თავის დღესასრიგი ჰქონდა, მაგრამ ის რაც ნატოში არის თუ ევროკავშირში და ევროპარლამენტში, რუტინული შეხვედრა გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, ის რაც აუცილებელია და სათქმელია, ამას საქართველოს მეგობრები ყოველთვის გამოიყენებენ, რომ საქართველოს მხარდაჭერა აჩვენონ და კიდევ ერთხელ დაუმტკიცონ მათ შორის ქართულ ოცნების წარმომადგენლებს, რომ
ისინი არ არიან გულგრილი რა მოხდება საქართველოში ოქტომბრის არჩევნებზე და ასე თუ ისე განლაგება ყველა მის პოლიტიკური ძალების და ალბათ ქართულ ოცნებას დარწმუნებულად მიახვედრებენ იმას რომ ზედმეტი არ მოუვიდეთ. აი ზედმეტი მოდით თუ არა ნუ და მინდა კითხოთ გახარიას ვიზიტის ფონზე საქართველოში საარჩევნო კამპანია ძალიან დაიძაბა და პირდაპირ ვთქვათ განსაკუთრებულ სიუხეშის და ვანდალიზმის ფორმებში გადაიზარდა და რაც კიდე ყველაზე მეტად მძაფრად უნდა შეფასდეს ამ პროცესში მონაწილეობდნენ სახელისუფლებო სტრუქტურების წარმომადგენლები და რეაგირება მათთან მიმართებაში ჩვენი კანონის ჯერჯერობით ძალიან ან აგვიანებს ან საერთოდ მოისუსტებს. აი ამ ყველაფრის ფონი როგორი მოქმედებს არა იმდენად გახარიას ვიზიტზე არამედ იმაზე იმ შეტყობინებებზე რომელიც მათ მიაქვთ ევროპის დედაქალაქებში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით ელემაყურებელს. Ну, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ მივხვდეთ პანდემიისა და მივხვდეთ იმ შეზღუდვებს, რაც ვირუსმა გამოიწვია. საელჩოები აქ ბრმად არ არიან და ძალიან აქტიურად მუშაობენ. მათი ერთ-ერთი მისია გარდა იმისა, რომ ერბატონი მანუელჩი იყო და კარგად ის გარდა იმისა, რომ ურთიერთობა გააღრმავოს, არის ასევე იმ ქვეყანაში არსებული სიტუაციის შეფასება. საქართველოსთან პირობებში და ამ პერიოდში განსაკუთრებით ხდება ასე, რომ საელჩოები მუშაობენ თვითონ თავისი თანამშრომლობის საშუალებით, ყავთ რა თქმა უნდა არასამთავრობო ორგანიზაციები პარტნიორებისთანაც მუშაობენ და მოიხსენება ჩვენს გვაქვს ხოლმე ხშირი შეხვედრები და ზუსტად ეს არის რომ ეს ყველაფერი და გეოპოლიტიკურ პარტიებთან, თუმცა ისინი ხელისუფლების საცას ისმენენ. მაგრამ ეს ყველაფერი მე შემდეგ პაკეტდება, აუცილებლად მიდის დედაქალაქებში და ნელ-ნელა, მაგრამ ყალიბდება უკვე გარკვეული აზრი. ამა თუ იმ ქვეყნის შესახებ, ამ შემთხვევაში კონკრეტულად საქართველოს შესახებ. თუ ეს ესე გაგრძელდა, აზრი ჩამოყალიბებული იქნება, რომ წინა საარჩევნო გარემო არ იყოს სამართლი. ამის შედეგად უკვე ხელისუფლება ძალიან გაუჭირდება, ვთქვათ, გაყიდოს ან ლეგიტიმურად გამოაცხადოს საარჩევნები დასავლეთის თვალში, იმიტომ რომ 2018 წელს აი ამის ზღვარზე იყო მისული საარჩევნები მოიხსენებად და უთხრეს, რომ ეს ბოლო იყო და თუ დასკვნებს შევხედავთ, ძალიან ბევრი ნეგატივი გამოაშკარავს. რომლის გამოსწორებასაც ელოდებიან ეხადა ეს არჩანს ეს ერთი და მეორე ის რომ ახალი დარგოები დაემატა. ხა რა შეიძლება ეს გადაიზარდოს ხო ჩვენ თუ საქართველოს მოქალაქეებისთვის? პირველი შეიძლება მას მოყვეს ისევ რაღაც პაკეტების გაჩერება, დახმარების პაკეტების, რომ ნაკლებ ფულს და სიკეთეს მიიღებს ევროპიდან და ამერიკიდან საქართველო. ამის მაგალითი გვაქვს სამწუხარო უკვე ერთი, ხო? და მეორე, რა თქმა უნდა, ეს აისახება უკვე იმ გზავნილზე, რომელიც არის ჩვენს მიმართ და ის რომ ის რა ჩვენ გვაქვს დღეს რომ ვითვლებით ფორტპოსტად, ასე ვთქვათ, დემოკრატიის და ევროპასთან ინტეგრაცია არის აღიარებულ პროცესად. ეს არ არის ნაჩუქარი. ეს ხოლმე იმიტომ არის, რომ ჩვენ დემოკრატიისკენ მივისწრაფით. თუ ჩვენ ვერ ვანახეთ ეს არჩევნები რო არის დემოკრატიული, ეს ხალხი გადახედავს ამ პოზიციებს და ამ გადახედვას შეიძლება მოყვეს ძალიან ცუდი შედეგები. აი რა შეიძლება მოყვეს, ბატონ გიორგი, გადახედვას ამ პოზიციების? თქვენ ძალიან ხშირი და ინტენსიური ურთიერთობა გაქვთ ევროპული ინსტიტუტებთან და სტრატეგიული ანალიზის ცენტრში ევროპული სწავლების მიმართულებას ცენტრს ხელმძღვანელობთ. რა შეუძლია გააკეთოს ევროკავშირმა, რას აკეთებს ამ ეტაპზე იმისთვის, რომ ძალიან წყობრი და მკაფიო გზავნილები მიცეს საქართველოს მთავრობას და როგორ ფიქრობთ ეს გზავნილები გახარიას მეშვეობით ივანიშვილამდე იქნა რეალურად მიტანილი? მოგესალმებით, ტელემაყურებელს მივესალმები. ჯერ გზავნილებზე ვიტყვი ორ სიტყვას. ევროკავშირს ყავს რეალურად სამი ძირითადი შტო, რომელიც გადაწყვეტილებას იღებს. გახარია, პრემიერ-მინისტრი გახარია შეხვდა სამივე თითქმის ანუ პირველ პირებს და გზავნილი ყველა შტოდან იყო ფაქტობრივად ერთი და იგივე. სამართლიანი არჩევნები და კონკურენტუნარიანი და გამჭვირვალე გარემო, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ რადგან სამივე შტოდან ერთი და იგივე გზავნილი მოდის, არჩევნები არის პრიორიტეტი, ევროკავშირი გამადიდებელი შუშით დააკვირდება იმ პროცესებს, რომელიც უკვე მიმდინარეობს საქართველოში, მათ შორის იმ ინციდენტებს, რომელზეც ხა გამადიდებელი შუშაზე არ ჯერდება, ხო? ნამდვილად არ ჯერდება და უბრალოდ ნიშანდობლივია, რომ პრემიერის ვიზიტი დაემთხვა აი ამ ყველაფერს და იმ ფონზე, როდესაც ჟურნალისტებს წემდნენ, ის იძლევა დაპირებას, რომ ჩაატარებს ამ ქვეყანაში სამართლიან და თავისუფალ არჩევნებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რადგანაც სამივე შტოდან მოდის არამხოლოდ პარლამენტიდან არამედ აღმასრულებელი შტოებიდანაც მოდის ეს გზავნილი, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ძალიან სერიოზულად არის ევროკავშირში გადაწყვეტილი ის, რომ თუ საქართველო გადაუხვევს დემოკრატიული განვითარების გზას, საქართველო ამისთვის დაიჯდება. და რა შეიძლება იყოს დაშჯის მექანიზმი? პირველი და მთავარი ის არის, რომ ყველა ის სიკეთე, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს მიღებული აქვთ ევროკავშირიდან და ეს არის ასე ვთქვათ, ასოცირების ხელშეკრულებით მიღებული თავისუფალი ვაჭრობა, უვიზო მიმოსვლა, რომელიც COVID-ის გამო
ფაქტობრივად ხა ვერ ვიყენებთ და სხვა დანარჩენი პერსპექტივები, ეს ყველაფერი გაჩერდება არა ორ დღეში, მაგრამ პერსპექტივაში და დამოკიდებულება ევროკავშირის მხრიდან საქართველოს თუ იყო აქამდე მეტი მეტისთვის გახდება ნაკლები ნაკლებისთვის და საქართველოს თითოეული მოქალაქე მიიღებს ბევრად ნაკლებ დახმარებას, ბევრად ნაკლები ინვესტიცია შემოვა ევროკავშირიდან და შესაძლებლობას რომ ისარგებლოს იმ სიკეთეებით რომელიც ევროპის ტერიტორიაზე. ეს ეხება ახალგაზრდებს და ძალიან ბევრ სხვა ასაკობრივ ჯგუფს და სოციალურ და კიდევ ერთი რამე მინდა დავამატო, რადგანაც ესეთი გზავნილი იყო არჩევნების ჩატარება, ბევრს მიაჩნია რომ ეს კარგია, რა თქმა უნდა ნაწილობრივ ეს კარგია, მაგრამ დასანანია, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩადის ბრიუსელში, სიტუაცია ინტეგრაციის კონტექსტში ფაქტობრივად გაჩერებულია და იმაზე კი არ ლაპარაკობს თბილისი და ბრიუსელი, რომ შემდეგი ნაბიჯი რა უნდა იყოს საქართველოს მხრიდან, ან ბრიუსელის მხრიდან, ან გაწევრიანებამდე რა უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, თუ საქართველოს კარგად ჩაატარებს არჩევნებს, რაღაცა პერსპექტივა გაჩნდება და თუ ცუდად ჩაატარებს, მაშინ არსებული ცირე პერსპექტივა, რომელიც არსებობს, ისიც დაიხურება, ხო? ეს არის სერიოზული პრობლემა ჩემი აზრით და სასურველია სხვანაირად იყოს. მე მგონი სურათი სრულყოფილად აღწერეთ და დაამატეთ და შემდეგ თემა მინდა შემოგვიტანოთ. ალბათ არის ის, რაც ჩვენ ყველამ გვიცით და როგორც ჩანს ბრიუსელშიც იცია, ვაშინგტონშიც და ყველგან. ელაპარაკებიან გახარიას, მაგრამ რეალურად იციან რომ რეალური მართველი არის ივანიშვილი. ანუ ის რომ თვითონ უხერხულობა სახეზეც ეტყობათ და საუბარშიც ეტყობა რომ ელაპარაკებიან პრემიერს, რომელიც შეიძლება არჩევნების შემდეგ ივანიშვილმა გადაიფიქროს რომ აღარ იყოს, ცოტა უცნაური არის ნებისმიერ ევროპელ პოლიტიკოსისთვის ან დიპლომატს, რომელსაც ჩვენც გვაქვს ურთიერთობა და ეს ცოტა უცნაურობა არის, ხა წარმოიდგინეთ საქართველოს დემოკრატია, პოლიტიკური პროცესი და ჩადის ადამიანი, რეალურად არაფერს არ წკვიტავს ივანიშვილი, რომელიც საერთოდ არ ჩანს გარდა ბილბორდებისა. და ეს ევროპელებისთვის, რა თქმა უნდა, ანალოგები არსებობს, მათ შორის უკრაინა, მათ შორის მოლდოვა და ეხა ძალიან ცუდი ანალოგი, რაც ეხლა ხდება ბელორუსიაში, მათ არ უნდათ რომ საქართველოს ამ სიტუაციაში მოხვდეს. როგორ მოახერხებენ ამას და როგორ მოახერხებთ ჩვენ, რომ ფორმალიზაცია მოხდეს პოლიტიკური პროცესის და დაემსგავსოს ევროპულ დემოკრატიას საქართველოს და არაფორმალური მართველობის ერთპიროვნული, ერთპარტიული? ეს არის მე მგონი ის ძირითადი გზავნილები, რასაც საუბარია. მე ვაპირებდი სხვა თემაზე გადასვლას, მაგრამ აი მინდა რომ ეს ხაზი გავაგრძელოთ. თქვენ ჩამოთვალეთ ახლა ქვეყნები, რომლის ლიდერების ასოციაციებსაც შეიძლება იწვევდეს და ეს ასოციაციები არ არის პოზიტიური საქართველოსთვის. რა შანსი აქვს და რესურსი ბიძინა ივანიშვილს ძალაუფლების შენარჩუნების ამოცანი და გამომდინარე დემოკრატიასთან სრულ კაპიტულაციას წავიდეს და პირიქით გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც უფრო მეტად ლუკაშენკოს მართვის სტილს შეიძლება უკავშირდებოდეს. და გასაგები ევროპის დამოკიდებულება როგორ იქნება ამ კუთხით, მაგრამ თქვენი აზრით არსებობს თუ არა ამ ქვეყანაში ავტორიტარული მართველობის რესურსი, თუნდაც ისეთი მდიდარი ადამიანისთვის როგორ ივანიშვილი? მე მგონი აქ ერთ ყველაფერი დადეს ერთ კითხვამდე. რამდენად ივანიშვილი მენტალურად მზად არის, რომ მიიღოს რომ ქართველმა ამომრჩეველ მას მარ არ მიცა და ის გადაირჩია. აი ეს არის მთავარი კითხვა, რაც ლუკაშენკოს მოუვიდა, რაც მოხდა მოლდოვაში, რაც მოხდა უკრაინაში, ეს არის ივანიშვილის მთავარი გამოწვევა და დილემა. როგორ შეიძლება რომ ივანიშვილს ხმა არ მიცეს ამომრჩეველ, მიუხედავად ძალიან ძიმე სოციალურ-ეკონომიკური, ფინანსური თუ სხვა გამოწვევებისა? აი ეს იქნება ყველაზე რთული კითხვა, რასაც მათ შორის ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები სვამენ. მზად არის ის მენტალურად, რომ თუ მას არ აირჩევენ, რომ აი ეს დამარცხება აღიაროს და მიცეს პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ ლიდერებს ქვეყნის მართვის საშუალება. ეს იქნება ყველაზე რთული ამოსაცნობი ოქტომბერში და მე ვფიქრობ ეს იქნება ისაც, ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ ოქტომბერშიც. ალბათ, რამე სხვა დაამატებთ ამ ნაწილზე და არის ჩემი აზრით, ეგ ანუ ამის შედეგი პირდაპირ კავშირში იქნება იმასთან, თუ რა დაემუქრება ივანიშვილს. ეს არ უნდა დაგვაუწყდეს. სხვა თუ არის თქვა დემოკრატიაზე და წავიდა ბაქოს ან კიშინოვის მისკის. კიშინოვი აქვს. მისკი ძალიან ცუდი სცენარია, ხო? იქამდე თუ არ იქნება ნაკლები გამოსვლები და ხო, ნუ კიშინოვი სადაც იყო მსუბუქი ავტოკრატია შედარებით ბელორუსიასთან, ხო? რა რითი დაემუქრებიან? თუ ეს მუქარ არ ეხება მას პირადად, მის პირად კეთილ დღეობას. და ეხება ჩვენი რეიტინგის დაწევას თუ გინდა ვიზო შეჩერებას, რომელიც მოკლევადაში მის ძალაუფლებას არ ემუქრება, ხო? და ესე ჩათვლის ის. ის ამონაბის ალბათ გადადგავს. თუ ეს შეეხება მის პირად კეთილ დღეობას, მაშინ ის მოერიდება. იმიტომ რომ ეს ადამიანი არ არის პოლიტიკოსი, ის არ უყურებს პერსპექტივაში პოლიტიკურად ამას რა მოყვება, ეს არაერთხელ ნახეთ უკვე ბოლო უკვე უკვე აშკარა შეცდომებით, ხო, რაც მოუვიდა. ეს ადამიანი უყურებს საკუთარ კეთილ დღეობას. თუ მის კეთილ დღეობას არ დაემუქრა,
ეს ყველა პროტოკოლური რაღაც მექანიზმები ის როგორც მუშაობს ევროპა და ამერიკა რო ჯერ ამას გეთქონ მე რე შეიძლება უკვე ძალიან გვიან აღმოჩნდეს და გამოვალ მდგომარეობა ჩავარდეს რაც არ გვაწყობს ჩვენ. გიორგი თქვენი რომ დამატებდა აქვე იქნებ თქვათ რომ ეს რამდენად აქვს გააზრებული დასავლეთს და ამოწურულია თუ არა ივანიშულთან ამ ტიპის ურთიერთობების რესურსი. იმიტომ რომ ბევრი დაპირება მიიღო, მე რე გადაგდება, მე რე ისევ ზეწოლა, მე რე ისევ გადაგდება და კიდია რამე ისეთი, რის გამოც მან შეიძლება მოუთმინოს ივანიშულს. იცი რა, ეს რესურსი ფაქტობრივად ამოწურულია. მნიშვნელოვანი გზავნილები ბრიუსელიდან განსაკუთრებით 8 მარტის შეთანხმებაზე მოდის და რატომ? იმიტომ რომ ბრიუსელს მიაჩნია რომ პროპორციული სისტემა არის ყველაზე საუკეთესო ვარიანტი იმისთვის რომ ივანიშვილი ფაქტობრივად წავიდეს ხელისუფლებიდან, მაგრამ წავიდეს რაღაც გარანტიებით, პოლიტიკური გარანტიებით და ამიტომ არის ბრიუსელი ასე ვთქვათ, კაცრად განწყობილი ამ მიმართულებით, რომ ანუ 40 წლის წინ გადაწყვიტა ევროკავშირის ძალიან ბევრმა ქვეყანამ, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასულიყო. და ამის გამო დამთავრდა ევროკავშირის ბევრ ქვეყანაში ერთპარტიული მმართველობა. იმიტომ სხვანაირად არც გამოვა, როგორც კი პროპორციული სისტემა იქნება, ერთი პარტია თუ აიღებს 60%, გამორიცხულია რომ ვინმე მიიღოს და აღიაროს ეს, იმიტომ რომ რეალობაში ეს რამები არ ხდება. ანუ გერმანიაში რომ კონრად ადენაუერი იყო, ხო იმან ვერ მიიღო 50%, ხო? კოალიციური პარტნიორი, ანუ საქართველო, ასე ვთქვათ, დასავლეთ საქართველოს აწובה კოალიციური მიმართულებით და ეს არის აშკარად საქართველოს და ჩვენი ხალხის მიაწვა აქედან და ამის შედეგია რომ პროპორციული მივიღეთ ორ მხრივი მოწოლა და სხვა თემაც მინდა რომ მოვასრო დღეს, იმიტომ რომ ჯერ ერთ ჩვენ თავადაც განვიცდით და ვღელავთ რა ხდება ჩვენ სამეზობლოში, ჩვენი მეგობარი ორი სახელმწიფო და მეგობარი ერი აზერბაიჯანელების და სომხების სახით კვლავ არის ჩართული სამხედრო კონფლიქტში. 4-დღიანი ბრძოლის შედეგად აზერბაიჯანმა წარმატებული ოპერაცია განახორციელა, სტრატეგიული სიმაღლეები, ესე ვთქვათ, დაიპყრო და რამდენიმე დასახლება გაათავისუფლა და დიდი ხნის შესვენების შემდეგ ჩვენ ამ მიწაზე დავბრუნდით. ამის შესახებ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა განაცხადა. მისივე თქმით, აზერბაიჯანს ვერავინ აიძულებს დატოვოს ტერიტორიები, სადაც საკუთარი დროშა აღმართა. ამ მიწებზე საკუთარი დროშა აღმართეთ და აქედან ვეღარავინ გაგვიყვანს. ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღვადგინოთ, თქვა პრეზიდენტმა ალიევმა. მან თურქეთის მიმართ მადლიერება კიდევ ერთხელ გამოხატა, რაც შეეხება სომხეთის პრეზიდენტს ნიკოლ პაშინიანს, ის დღეს ჯერჯერობით დუმს, დღეს ოფიციალური ერევნის ბოლო კომენტარი კი თავდაცვის მინისტრს არცრუნ ოვანისიანს ეკუთვნის, რომელიც აცხადებს, რომ ოფიციალურმა ბაქომ ყარაბაღის სამხედრო ოპერაციის კონტროლი თურქეთს გადააბარა. ეს არის ბოლო განცხადებები ქვეყნების ლიდერების, ჩვენ მეზობელი ქვეყნების ლიდერების. დავიწყოთ იმით, რამდენად არსებობს საფრთხე, რომ ეს კონფლიქტი, რომელიც უკვე ძალიან ცხელ ფაზაშია, რეგიონალური მასშტაბის კონფლიქტშიც გადაიზარდოს, მათ შორის პირველ რიგში რუსეთის და განსაკუთრებით თურქეთის გათვალისწინებით. ანუ თქვენგან დავიწყოთ. საფრთხე ყოველთვის არსებობს, მე მგონი ამას ნებისმიერი ადამიანი უნდა მაინც ჩახედული დაფიქრდება ამაზე, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია, რაც ამ წლის ივლისში რაც დაიწყო სამხედრო დაპირისპირება. ყველაფერი მიდიოდა იმისკენ, რომ ეს სამხედრო დაპირისპირება ფართო მასშტაბიან სამხედრო კონფლიქტში და უკვე ომში გადაზრდილიყო. მე ყოველთვის მქონდა იმის განცდა მუშაობის საბჭოს მდივნის მოადგილედ მუშაობისა, რომ ამ ხელისუფლებაში ადამიანები, ვისაც ამ თემაზე შეიძლება ესაუბრო, ან ისაუბრონ ერთმანეთში და შემდეგ ელაპარაკონ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს დაცულობა, საქართველოს გარანტიები იმისთვის, რომ იყოს გარკვეული გარანტი სტაბილურობის და გარკვეული, ესე ვთქვათ, თანამშრომლობის ის დონე კონდეს, რომ მართლა გამოვიდეს შუამავლად ამა თუ კონფლიქტში, ეს შესაძლებლობა იყო გაშვებული ხელიდან. დღეს გვესმის ჩვენ განცხადებები, რომ მზად არის საქართველოს რაღაც შუამავლის როლი ითამაშა, მაგრამ ყველაზე მთავარი კითხვა არის: აზერბაიჯანი ესაუბრება თურქეთს მის სამხედრო თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე, სომხეთი ესაუბრება რუსეთს თავდაცვაზე, უსაფრთხოებაზე, ვის ესაუბრება საქართველოს? რეალურად რომ შევხედოთ, ქვეყნის დაცულობა არის ფიზიკური. შენ ფიზიკურად გჭირდება, რომ ვიღაცა დაგიცვას და სტრატეგიული პარტნიორი ზუსტად ამისთვის არის, რომ ესაუბრო ამ თემებს და შენი გეოპოლიტიკური როლი გაამყარო ამ მიმართულებით, რომ მართლა როლი კონდეს, თორე დღევანდელ ხელისუფლებას რო უყურებთ, უბრალოდ იმედი აქვთ, რომ ეს ყველაფერი ჩაივლის გვერდზე, არაფერი არ მოხდება, მაგრამ დღეს მასშტაბები რაც არის, მიზნები, რომლებიც დაისახა აზერბაიჯანმა, სომხეთი, რუსეთი, თურქეთი,
ყველას ყველაფერი მიუნიშნებს იმისკენ, რომ ეს კონფლიქტი შეიძლება მართლა რეგიონალურ კონფლიქტში გადაიზარდოს. ანუ მოდით ვაშინგტონიდან პოზიცია მოვისმენთ, საინტერესოა, იმიტომ რომ მართალია ამერიკის შეერთებული შტატები დიდად არ აქტიურობდა ტრამპის ადმინისტრაცია რეგიონში ამ ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ მაინც უზარმაზარ გავლენებს იმსახურებს და ბოლოს მათი ინტერესები აქ არის აქტიურად წარმოდგენილი. დავით ნიკურაძე, ფორმულას ვაშინგტონის ბიუროს ხელმძღვანელი, ჩაგვერთვება ახლა ეთერში და გვეტყვის, როგორია ვაშინგტონის ამერიკის შეერთებული შტატების და ასევე გაეროს უშიშროების საბჭოს პოზიციები ყარაბაღში, ვთქვათ, გამწვავებული ვითარების გამო. შეერთებული შტატების დედაქალაქში საკმაოდ სერიოზულია შეშფოთება მთიან ყარაბაღში დაწყებული ესკალაციის გამო და ეს იგრძნობა როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების განცხადებებში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე მოვლენებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და კონფლიქტის მონაწილეებს ძალადობის შეწყვეტისკენ მოუწოდა. მაიკ პომპეომ ეს განცხადება საბერძნეთში ვიზიტის დროს გააკეთა. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ მან თქვა, რომ ორივე მხარემ უნდა შეწყვიტოს ძალადობა და იმუშაოს მინსკის ჯგუფის მარეებთან, რათა რაც შეიძლება სწრაფად დაუბრუნდნენ მოლაპარაკებებს. მე შეგახსენებთ, ამერიკის ადმინისტრაციის მხრიდან ეს პირველი განცხადება არ არის. სახელმწიფო დეპარტამენტი შექმნილ მდგომარეობას სამი დღის წინაც გამოეხმაურა და ძალადობის ესკალაცია საკმაოდ მკაცრი ტონით დაგმო. სახელმწიფო მდივნის მოადგილემ კი დაურეკა აზერბაიჯანის და სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრებს და მოუწოდა დაპირისპირება დაუყოვნებლივ შეეწყვიტათ. ამასთან დეპარტამენტმა მკაფიოდ გაუსვა ხაზი, რომ გარეძალების მონაწილეობა ესკალაციაში არ არის საჭირო და ამან მხოლოდ შეიძლება რეგიონული დაძაბულობა გააღრმავოს. ვითარება სამხრეთ კავკასიაში გამოეხმაურა შეერთებული შტატების კონგრესის ჰელსინკის კომისია. მისმა ხელმძღვანელმა კონგრესმენმა ელსი ჰეისტინგსმა და თანათავმჯდომარემ სენატორმა როჯერ ვიქერმა დღესდილით გაავრცელეს განცხადება, რომელშიც მოუწოდებენ ორივე მხარეს ესკალაცია სასწრაფოდ შეწყდეს და სომხეთმა და აზერბაიჯანმა მოლაპარაკებები განაახლონ. ამასთან ჰელსინკის კომისია განცხადებაში აღნიშნავს, რომ რაც ხდება არის სერიოზული საფრთხე რეგიონული სტაბილურობისთვის და იმედს გამოთქვამს, რომ დაპირისპირება ფართომასშტაბიან კონფრონტაციას სიაში არ გადაიზრდება. კონგრესის ჰელსინკის კომისიაც დარწმუნებულია, რომ საუკეთესო მექანიზმი კონფლიქტის გადასაწყვეტად ეუთოს მინსკის ჯგუფის ფარგლებში მოლაპარაკებების განახლება. კონგრესმენი რიჩარდ ჰედსონი, რომელიც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკური საქმეების და უსაფრთხოების კომიტეტს ხელმძღვანელობს, ამბობს, რომ მოლაპარაკების გზით კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას ალტერნატივა არ აქვს. კონფლიქტის დეესკალაციისკენ მოუწოდა მხარეებს გაეროს უშიშროების საბჭომაც, რომელიც დახურულ კარს მიღმა კონსულტაციებისთვის გაეროს ხუთი წევრი სახელმწიფოს. საფრანგეთის, გერმანიის, ბრიტანეთის, ბელგიის და ესტონეთის მოთხოვნით შეიკრიბა. ორგანიზაციის ყველაზე გავლენიანმა სტრუქტურამ კაცრად დაგმო ძალის გამოყენება და მოითხოვა ბრძოლების დაუყოვნებლივ შეწყვეტა. შეწყდება თუ არა დაპირისპირება, ეს საერთაშორისო დიპლომატიის მცდელობაზეა დამოკიდებული, თუმცა არც თუ ისე ოპტიმისტურ სურათს ხედავს ზოგიერთი პოლიტიკური მიმომხილველი, რომელიც თვლის, რომ ამერიკის ახლანდელი ადმინისტრაციის დამოკიდებულება საერთაშორისო საქმეებთან, კოვიდის პანდემია და ანკარის ძლიერი პოზიცია ქმნის ახალ ვითარებას, რომელშიც ძველი ნორმები შესაძლოა ახალმა მეტად დესტრუქციულმა მეთოდებმა ჩაანაცვლოს. მადლობა უთხრათ ფორმულას ვაშინგტონის ბიუროს ხელმძღვანელს დავით ნიკურაძეს. მან პრინციპში ბოლოში ჩამოთვალა რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც წინა კონფლიქტების ფაზებისგან განასხვავებს დღევანდელ სიტუაციას. ეს არის არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტრამპის ადმინისტრაციის სპეციფიური პოზიცია რეგიონის მიმართ, პაშინიანის ფაქტორი რუსეთთან მიმართებაში, პუტინის მიზნამი დამოკიდებულება და თურქეთის ძალიან გააქტიურებული და ერდოგანის ძალიან ამბიციური პოზიციები ზოგადად მის სამეზობლოსთან და საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში. და ნოდარ, ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით, რას რატომ ახლა და რა არის მიჯნა თქვენის აზრით, შენის აზრით, რომელიც აი აზერბაიჯანის დღევანდელ ხელისუფლებას ამოძრავებს ამ ეტაპზე და რა პრობლემებზე მიუთითებს ეს თავად სომხეთის ხელისუფლებაშიც? Ну, რამოდენიმე ფაქტორია, ერთის თვითონ იქ რა ხდება და მერე ამას რა გავლენა აქვს ჩვენზე. პირველი ის არის, რომ ეს გამარჯობა გამოაცხადა დღეს ალიევმა. დღეს ალიევმა თქვა, რომ ჩვენ აი რაღაცა ავიღეთ. ავიღეთ და ავარჯეთ ჩვენი დროშა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია შიდა, პირველი შიდა ელიტების პოპულარიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კოვიდმა საკმაოდ ძიმედ დაარტყა აზერბაიჯანსაც და იქაც ბევრი პრობლემებია და ეს სიტუაცია ასევე გამოყენებული იქნა იმისთვის, რომ ოპოზიციაზე კიდევ ერთხელ ძალიან ესე მკაცრად გადაევლოთ ბაქოში ამ დღეებში, იმიტომ რომ ჩაიკეტა ყველაფერი, გაითიშა ყველაფერი, მიადგენ სახლებში, ვთქვი, აი რეპრესიები ყვამით ისარგებლეს. ამიტომ ამ შიდა მიზეზებიც აქვს, არა ამარტო სამხედრო ოპერაცია. მეორე ის, რომ აზერბაიჯანმა გადაწყვიტა, რომ ეს მცირე წარმოთ. ეხა შეიძლება ეს სიტუაცია ცოტა ხნით გაჩერდეს, მაგრამ წელს ისევ შეიძლება განახლდეს. შეიძლება ეს გაგრძელდეს. ანუ
არ ვიცით რას გადაწყვიტავს ხეს ბაქო, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ის უკვე უფრო თამამად მიდის კონფრონტაციაზე. რატო? თulis რომ სამხედრო ბალანსი აღარ არსებობს და მას გამარჯვების მიღწევა შეუძლია და თუ გამარჯვებას დააფიქსირებს, რატომაც არის ერთი ქალაქიც რო იყოს, ერთი სოფელიც რო იყოს, კიდე გადაწევს. ამერიკა მიუხედავად განცხადებას, მოპოვებას ტილობს და პრინციპში მოიპოვა. და მესამე დაინახა მან, რომ რუსები პაშინიანთან არ არიან ძალიან ტკბილად, რა. და ეხმარებიან 4-დღიან მომაც ანახა, რომ აი ესე ცოტა დაგვიანებით მოქმედებენ რუსები და აცლიან ხოლმე, რომ ცოტა პაშინიანი, ასე ვთქვათ, ხვეწნამუდარით მიმართოს რუსეთს, რომ არიქა მიშველეს რამეკენით. თა რუსეთ ხო არ არის ვალდებული ოდეკაბის წევრი, კი ა სომხეთმა, სომხეთის ტერიტორიაზე არ მიდიძოლა, მე შეგახსენ, რომ სომხეთს ყარაბაღის დამოუკიდებლობას კი არ აქვს აღიარებული. შესაბამისად, ეს ტერიტორია ხო, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიას ეკუთვნის. ეს რუსეთის ერთ-ერთი მთავარი გამხმოვანებელი მარგარიტა სიმონიანი რაშა თუ დაის ხელმძღვანელის ტვიტი იყო რამდენიმე წუთში ამ კონფლიქტის განახლებიდან და ამ სიტუაციის დაძაბვიდან. ასეთი ფრაზა იყო ზუსტად მახსოვს, რომ ამ სიტუაციის გათვალისწინებით პაშინიანი ან მიხვდება, რომ სომხეთი რუსეთის გარეშე განწირულია, ან მიხვდება, რომ განწირულია. კი ბატონო. ესე იგი არჩევანი ძარა აქვს სომხეთს ამ შემთხვევაში. შესაბამისად, ამ ყველაფრის შედეგად აზერბაიჯანმა რატომაც არა, ხო? ეხა რამოდენიმე რაღაცა დამოკიდება. თუ საერთაშორისო ზეწოლა გაიზარდა აზერბაიჯანში და რაღაც ეტაპზე შეჩერდეს, მით უმეტეს თუ გამარჯვება აქვს უკვე მიღწეული და ეს არის და ნუ რა თქმა უნდა თუ ჩაერია ანკარა ადრე ერეოდა ხოლმე და აჩერებდა. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ასე ვთქვათ, ესეთი განცხადება. ანკარა ყოველთვის ძალიან ფრთხილი იყო ხოლმე და კი ეხმარებოდა რომ ყოველთვის რაღაცა გზებდეთ, მაგრამ ეს ღიად პოლიტიკური განცხადებები იყო, მაგრამ არა როგორც უპირობო ეს იყო ამ შემთხვევაში. მოსკოვს არანაირი წამახალისებელი განცხადება ვერ უნდა გაუკეთებია, ერდოვანმა უპირობო. თუმცა ეს არ ვიცით რაში ითარგმნება, ხო? ეხლა ნაკლებად სავარაუდოა, რომ თუ სომხური მხარის განცხადებით ამერიკული ავიაგამანადგურებელიც კი მონაწილეობდა მათვითი თვინავის ჩამოგდებაში, ხო? ამერიკული თურქული ავიაგამანადგურებია, იმიტომ რომ არანაირი დამოკიდდა ისიც თქვენს, რომ არა ჯერ იყო ინფორმაცია, რომ F-16-მა ჩამოაგდო. ხო, F-16-მა ჩამოაგდო სომხური Su-25 და რაღაცა, ნუ ზღაპრები, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ თუ ეს გაუვიდა კიდე ერთხელ ხო აზერბაიჯანს, ეხლა სომხეთიც კი აღიარებს, რომ ეს ტერიტორიები ოკუპირებულია დღეს ისეთ სიტუაციაში. ხო ეს ყარაბაღზე ხო არის საუბარი, გარეტორიტებს. ო აზერბაიჯან რატომ არ აქვს უფლება, ხო? გაეროს რეზოლუცია. უშიშროების საბჭო 94 წლიდან მოუწოდებს სომხეთს, რომ გავიდეს იმ 7 რაიონიდან, რომელიც ყარაბაღის გარეთაა. ყარაბაღის გარეთ. სომხეთმა ეს ყველაფერი იცის და აი ზუსტად ეს არის უცნაური, რომ მათ შორის თურქეთის ფაქტორი, რაც თქვით, თურქებმა არ იციან, რომ რუსები იქ არიან. რაღაცა ხდება გეოპოლიტიკურად ისეთი, რომელიც შტაბისტელობა რჩება, რომ სომხეთი რაღაც ჩამორჩენილია ამ პროცესებს. ანკარა ელაპარაკება მოსკოვს, მოსკოვი ელაპარაკება ბაქოს, ბაქო ელაპარაკება ანკარას, მაგრამ პაშინიანი როგორ ჩანს ამ სამყაროში საერთოდ ამოვარდნილია. რაღაც სხვა გადალაგება. მოკლედ, ამაზე არ დაგვაუწყდეს, რომ სომხური ელიტები შიგნით ძალიან განაწყენ სამხედრო ელიტები ყარაბაღის ეგრეთ წოდებული კლანი ძალიან განაწყენებულია პაშინიანზე და პატარა სამხედრო მარცხად უღირთ პაშინიანის მოშორება თან. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ აგერ ვანოსერთებს ვსაუბრობთ. იქ არის 15 კილომეტრიან რაღაცებზე საუბარი. ეს არ არის რაღაც დიდი სამხედრო გამარჯვება აზერბაიჯანის ხედა. ხო, პაშინიანის ასე თქო. მაგრამ შიგნით პაშინიანის პოზიციების დასუსტების ზუსტად საკმარის იქნება. იორ თქვენ რამის ხوار დავუმატებთ ამ კუთხით და მინდა უკვე საქართველოს შიდა ფაქტორებზე მომ მაგაზეც გადავაყიდა. ანუ მე დავეთანხმები კოლეგებს აქ, რომ რამოდენიმე ფაქტორია. ერთ-ერთი სხვადასხვაის რომელიც არ უხსენებია შეიძლება ის იყოს, რომ ივლისში განახლებული კონფლიქტის შედეგად აზერბაიჯანმა მიიღო ასე ვთქვათ სერიოზული დარტყმა, მან დაკარგა გენერალი, ორი პოლკოვნიკი და ასე შემდეგ. ეს არის რაღაც ამის პასუხი ჭირდებოდა მას, მცირე გამარჯვება და შეიძლება ესეც იყო ყველაფერთან ერთად, რაც ითქვა, ანუ აზერბაიჯანის მხრიდან ეს ოპერაცია. რა არის აქ საინტერესო, რომ ანუ ეს გეოპოლიტიკური თამაში როა აშკარაა და ანკარა ასეთი თამამი მართლაც არასდროს ყოფილა, მაგრამ დღეს ანუ აი თურქეთის პოზიციები არის ბევრად უფრო ხელგახსნილი ვიდრე რუსეთის. იქიდან გამომდინარე, რომ ითქვა აქ უკვე, რომ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. ხო, შესაბამისად, ანკარა ამბობს, რომ ის ნეიტრალური კი არ არის, ის პირდაპირ უჭერს მხარს მოძმე სახელმწიფოს, მათ შორის სამხედრო საშუალებებით თუ საჭირო გახდა. მაგრამ ამას რუსეთი ვერ იტყვის და ოფიციალურად ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ საომარი მოქმედებები მიდის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და სომხეთთან მას აკავშირებს ბუნებრივია საერთო ბლოკში ყოფნა, სამხედრო ბლოკში, თუმცა სომხეთის ტერიტორიულ მთლიანობას არ ემუქრება, არ ემუქრება არანაირი საფრთხე. შესაბამისად, აქ ბაქოს ხელფეხი გახსნილი აქვს, ანკარა უფრო აგრესიულია და მოსკოვი არის შედარებით უფრო განცხადებებშიც მოზომილი. ეს ბუნებრივია არის დიდ, ანუ რეალურად
არაოფიციალურად მოსკოვს ყოველთვის შეუძლია ჩაერიოს, მოახდინოს გავლენა. როგორც ასე აკეთებდა კიდე. ხო, და ეს არის გზავნილი პაშინიანისთვის, რომ აი ეს გაცემული ხო, პაშინიანისთვის არამედ სხვებისთვის სომხეთში, რომ პაშინიანს მიხედეთ და დია, ხო. შიდა უკვე საქართველოსზე გადმოვიდეთ. როგორ აისახება ეს რა საფრთხეებია და მერე ბარემ მეგობრებიც დავუმატებელი და ანუ საფრთხეებს რაც შეეხება იქიდან გამომდინარე დღეს რაც გავიგეთ აქედან გამომდინარე ნაკლებად სავარაუდოა რომ ეს გადაიზარდოს უფრო მსხვილ მასშტაბიან ომში იქიდან გამომდინარე რომ უკვე პრეზიდენტი ალიევი ამბობს რომ მე მზადა ვარ გავჩერდე და ეს თავისი უპირატესობა გადაიტანოს უკვე მოლაპარაკების მაგიდაზე და აქედან გამომდინარე ის რომ ეხა აქ საქართველოს ტერიტორიაზე ან სადმე დიდი ომი ატყდება ეს ნაკლებად სავარაუდოა ასევე ნაკლებად სავარაუდოა რომ რაღაც ტოლვილების დიდი ნაკადი მოაწყდეს საქართველოს იქიდან გამომდინარე რომ საომარი მოქმედებები არ წდება ყარაბაღის და მიმდებარე ტერიტორიას შესაძლოა რომელიმე მხარე მოითხოვოს სამხედრო დერეფანი სადაც საქართველოს ძალიან პრინციპული უნდა იყოს ორივე მხრის მიმართებაში და არ უნდა გააკეთოს ეს ასე ვთქვათ არ უნდა მიემხროს არც ერთ მხარეს და თუ კი ეს გაუჭირდება მან უნდა ჩართოს აქ უკვე საერთაშორისო პარტნიორები რომ წნეხს გაუძლოს რა შეეხება იმას რომ ანუ ყველაზე რეალური პრობლემა რომელიც საქართველოს უდგას ეს არის ეთნიკური აზერბაიჯანელებისა და სომხების უკვე საქართველოში შესაძლო დაპირისპირება ერთმანეთთან, რისი ცირე ნიშნებიც უკვე ჩნდება და აქ საქართველოს შესაბამის სამსახურები უნდა იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე. ამ საქართველოს სამსახურებს რამდენად ესმისე და რამდენად ძალიან თქვენ უშრობის საბჭოს ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა იყავით და ამ კუთხით როგორ ატყობთ ახლა რეაგირებას ახლა ჩემი როგორ ჟურნალისტისთვის შეფასებით რო უყურებ არც განძრეულა უსაფრთხოების საბჭო ფორმალურად შეკრებას არ ჩაუტარებიათ ურიზირში კოცონია დანთებული და მათ შორის მონაწილეობენ სახელმწიფოები, რომელთა მონათესავე, ეთნიკურად მონათესავე დიდი ჯგუფები ცხოვრობს საქართველოში. გუშინახეთ კარწახთან გადაკეტილი გზა, კიდევ არაერთი სხვა ინციდენტი, არ დავარქვათ ამას, მაგრამ შემთხვევა იყო, როცა ტვირთის გაგზავნის გამო მოთხოვნებს აყენებდნენ და გზებს კეტავდნენ და ასე შემდეგ. აი, რისთვის უნდა ვიყოთ მზა და როგორ მოქმედებს ხელისუფლება და ამით დავამთავრე. კი ბატონო, ესეთ აი უცნაური ეს არის რომ ჩვენ არაფერი არ უნდა გშეთ გიორგის, რა თქმა უნდა, აქვს ამის უფლება რომ თავის სცენარი შემოგთავაზოს მე ჩემი სცენარი და ამას უნდა აკეთებდეს უსაფრთხოების საბჭო. აი ამ სცენარებზე უნდა მუშაობდეს რისკების შეფასების. ახლა როდესაც ჩვენ კამათობთ იმაზე რამდენად მაღალი ალბათობა რომ ეს რეგიონალურ კონფლიქტში გადაიზარდოს, არ გადაიზარდოს, რამდენად საქართველოს მზად არის შიდა ვითარებიდან გამომდინარე აი ამ მობილიზაცია ნინოწმინდაში, გზების გადაკეტვა, აზერბაიჯანული მოსახლეობის გარკვეული თქვა გამოფხიზლება მიმართულებით ჩვენ არ უნდა დაგვევისდეს კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რამ რომ დღევანდელ ხელისუფლებას არ აქვს ძალიან პირდაპირ ახლო ურთიერთობები არც აზერბაიჯანის ხელმძღვანელობასთან არც სამხრეთის ხელმძღვანელობასთან და მოახერხა და თურქეთის ხელმძღვანელობასთანაც არ აქვს ურთიერთობა ძალიან ფორმალურ აი როგორც აი ესეთი ნახევრად მუხარშული ვიზიტი იყო ნატოში სტოლტელბერგთან ბრიფინგი ესეთი არის ანუ მე ხო პრეზიდენტ მარგოლაშვილთან რომ მუშაობდი და მანამდეც ელჩი რო ვიყავი მე მახსოვს როგორი პირადი ურთიერთობები იყო პრეზიდენტ ერდოღანთან პრეზიდენტ ალიევთან სომხეთის ხელმძღვანელობასთან ეს ურთიერთობები არ არის ანუ ჩვენ არა გვაქვს არანაირი საშუალება იმის რომ აი ამ თემაში ძალიან კონკრეტულად ჩავდოთ იმისთვის რომ ჩვენ ჩვენი საფრთხეები შევაფასოთ და სწორედ ვესაუბრო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს ევროკავშირს რომ საქართველოს არ აღმოჩნდეს ნებითუნებლად ჩათრეული ამ სიტუაციაში რასაკეთებს ამისთვის ხელისუფლება გარდა იმისა რომ ბატონი სესიაშვილი ამბობს რომ ის მზად არის ყველანაირი სცენარისთვის ეს უბრალოდ არასერიოზულია და თავარი რაც არის საქართველოს მოსახლეობას უნდა ესაუბროს ამაზე თუ რა საფრთხების წინაშე ვართ განსაკუთრებით იმ სიტუაციაში რომ ბაქო ჯეიხანის ნავთობსადენი და ერზურუმის გასადენი გადის ზუსტად 30-40 კილომეტრში იმ საომარი მოქმედებები რომელიც აიხლა არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე რკინიგზის გამო და თუ საუბარია რომ თურქეთს ადანაშაულებს სომხეთი, მან შეიძლება გადაწყვიტოს რომ დასაჯოს თურქეთი და მათ შორის უგაც უკიდურესი ნაბიჯი გასადენზე, ნავთობსადენზე, რკინიგზაზე მიიტანოს იერიში იმისთვის რომ რაღაცა ფორმით მაინც დააზარალოს თავის ეს ომში
მიღებული სამწუხარო პრაქტიკა არის და ამაზე რამდენად ჩვენ პასუხები აქვს დევანდელ ხელისუფლებას? კი, პასუხები კი არა, სხვა უცნაურ მომენტებსაც აქვს ადგილი და აი ნუნდერ დამიქნია და ამთავროთ, რომ პირიქით ვისმეთ ისეთ რაღაცებს, რომელიც ძალიან უცნაურ ასოციაციებს იწვევს და მაგალითადვის გარეჯთან და ზოგადად აზერბაიჯანთან მოლაპარაკებელი კომისიის წევრების პასუხისმგებლობის დაყენებას და ასე შემდეგ. შემოგდებული თემა. რატომ მეჩნიერო რუსული? რუსული არქივი, რუსეთიდან შემოსული ინფორმაცია, რომ რუსულ არქივებში რაღაცა იმას აქნეს. რუსებმა ეს არის ეგრეთ წოდებული ლენინს ჰქონდა ისა useful idiots რა როგორც იტყვიან რა გამოყენებად იდიოტები რომ შემოგიგდებენ რაღაც ინფორმაციას და მე რე გაქნევინება კრიზისს ამაზე. ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? ის კი არ არის რომ ეს ომი ხა გაგძლდება თუ არა. შეიძლება გიორგი მართალია და მე ვეთანხმები ყოველ შემთხვევაში და ეს ომი ამ ეტაპზე მალე ჩამოვა, მაგრამ ხო შეიძლება ორ თვეში გაგძლდეს. ყველაზე ვანო აღმოჩნდა. არა რა რაც არ უნდა იყოს ვანო იმაში ის სწორედ აღნიშნა რომ ჩვენ არ აგვაქვს უსაფრთხოების პოლიტიკა. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. და ეს ომი რომ განახდეს ორ თვეში, მე შეიძლება ტოლვილიც იყოს, რომელზეც არ იცი რა გააკეთო. რუსეთმა კორიდორი მოხთხოვს კი არა ულტიმატუმი დაგიყენოს, რომელზეც არ იცი რა გააკეთო. სომხებმა და აზერბაიჯანელებმა მართლა და რაღაცა მო რომელზეც არ იცი გააკეთო. არაფრის მზად არა ვართ. და ამის ფონზე რას ვაკეთებთ? აუდეკიდე ხა აი ამ გაქანებული სროლის დროს და იმის დროს დავიწყეთ გამოძიება, რომ ეხა სააკაშოს კიდე რაღაცა დააბრუნო. დიდი ალბათობით ეგარი, იმიტომ რომ სხვა მარაზმია, ხო? ვიცით ხომ აკომისია როგორც მუშაობდა. მათ ამ კომისიიდან გასხობი შედეგიც დადეს. არა მარტო სააკაშო, წინა ხელისუფლების მთელი ოპოზიციისა. დააბრუნო რაღაც მიწები, მივეცითო, იმის გათვალისწინებით აფერზე ხელი არ არის მოწერილი რა. ანუ შეთანხმება იყო, მაგრამ ხელი აღარ მოაწერეს, პოლიტიკური პრობლემები შეიქმნა. შესაბამისად, ეს არის სინდრომი იმისა, რომ საქართველოს დღეს არ აქვს ის ხო? თქვენაც შერას თქვი გიორგი, რომ არ შეკრებ ბილო უცხოების საბჭო როგორ უნდა შეგერბოს პოლიტიკის ხედვა არა გაქვს საფრთხოების პოლიტიკის არ მუშაობს ეს უცხოები და დღეს მთელი უსაფრთხოების სისტემა ამას შემიძლია 100%-იანი გარანტია გადახული არჩევნებზე და საარჩევნო შედეგზე სამწუხაროდ ეს სავარძელში დარჩენდა ეხა ეს გაგძლდა დღეს მორჩება ეს ომი ხვალ ისევ განახდება თუ განახდება და ესე იქნება არ არის მნიშვნელობა მადლობა ბატონო